ბათუმმა პირველად მოყვარულ და ვეტერან ჩოგბურთელთა შორის ტურნირს უმასპინძლა. შეჯიბრში ლიტვის, უკრაინის, ბათუმისა და თბილისის მასშტაბით 25 ჩოგბურთელი მონაწილეობდა. სასტუმრო ინტურისტის თასზე ტურნირი 1 მაისს დაიწყო და დღეს დასრულდა. ერთეულთა და წყლთა შორის გამარჯვებულებს სიმბოლური საშუქრები გადაეცათ. ტურნირის მიზანს სპორტის ამ სახეობის პოპულარიზაცია, ტურისტების მოზიდვა და ვეტერანი ჩოგბურთელების დაახლოება წარმოადგენდა. სამომავლო ტურნირისათვის სისტემური ხასიათის მიცემა და მისი თვეში ერთხელ გამართვა იგეგმება. პირველ სეტში მოახერხე და უფრო შედარებით ადვილად ავიღე ერთ სეტი, მეორეში ცოტა ავირია, მაგრამ გადამწყვეტ ტაიბრეიკში შევეცადე, რომ ძალები მომეკრიბა და მივახციე გამარჯვებას. რაც უფრო მეტი მსურველი იქნება და მეტი შემოგვიერთება, მით უფრო საინტერესო იქნება, რა თქმა უნდა, და ჯანსაღი ცხოვრება ამას არაფერი არ ჯობია. მოგეხსენებათ, იწყება ტურისტული სეზონი, ეს არის ერთ-ერთი მოზიდვა ტურისტების და ჩამვლა ანალოგიურ ღონისძიებებში, რომელიც ჩვენ დაგეგმილი გვაქვს თითქმის პრაქტიკულად ყოველთვიურად ჩავატაროთ, ასევე ჯანსაღი ცხოვრების წესი და ზოგიერთი ყოფილი ჩოგბურთელების სახლიდან გამოყვანა და ჩართვა ასეთ ღონისძიებებში.